ტყე. ტყე ჩემთან აღარ არის, ისე მინდა ყველამ რო იცოდეს, სხვა სამინისტროშია. აი ის არ მოგე. არა, ტყეზე რა, ტყეზე ერთი ძალიან ისეთი ამბავი მახსენდება. ტყეზე ვარ შეკრებილები, ბევრი ხალხი და ვფიქრობთ რა უქნათ ამ ტყეს. რას ვქნათ რა უქნათ როგორ? არა, ნუ აი როგორ დაიცოთ ტყე. რეინჯერები არ ყავს ბევრი, ვინც ტყეს იცავს, ანუ ხელფასები არ არის ბევრი, დიდი მომპარავი არის ბევრი გარშემო და ფიქრობთ ახლა რაღაცა შეხედოთ. ტყეში ყავს ყველა რეინჯერი კაცი, მოცემულობები ვაგროთ. ძირთად იპარავენ კაცები. რა რა გავაკეთე? კამერებს ხوار დააყენებ ყველგან ტყეში. იმის ისინი საფრთხოველები რო დააყენე, ახლა ვაგით ვერ შეაშინებ. რავკრათ, რავკრათ, ფიქრობთ რაღაცა, აი როგორ რა არის ისეთი, რომ ტყეში შესვლის შეეშინდეს, აი სოფელში კაცი როა რაღაცა, ნაჯახ ტყელში რაღაცა და ერთი ამოს, მაგარი იდეა სხვა შორის. ძალიან მაგარი იდეა, უბრალოდ ვერ განახორციელებ. რეინჯერები გეები რო იყვნენო? აი მიუხვდი რომ ხაი წარმოდი სოფელში რო იცის კაცმო რომ შიგნით ვიღაცა ვარდისფერ ტარიანი ნაჯახით ხო არ შევა შიგნით ხო ეშინიათ რო ო რაღაც